დემოკრატიული რეფორმების ხელშეწყობისა და ქვეყნის ტრანსფორმაციის საქმეში სამოქალაქო საზოგადოების როლისა და ფუნქციის შესახებ დღეს ბევრს ლაპარაკობენ. საზოგადოების სამოქალაქო ჩართულობა მთელ მსოფლიოში განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს და დიდ როლს თამაშობს როგორც სოციალური, ასევე პოლიტიკის შექმნისა და განხორციელების ყველა ეტაპზე. მსოფლიოს წამყვანი ქვეყნების ბოლოდროინდელი ტენდენციების მიხედვით, სამოქალაქო საზოგადოებრივი გაერთიანებები თვითონ იღებენ ვალდებულებასა და პასუხისმგებლობას არა მხოლოდ სახელმწიფო პოლიტიკის შემუშავებასა და განხორციელებისათვის, არამედ აქტიურად არიან ჩართულები ყველა იმ ინიციატივაში, რომელიც სოციალურ, პოლიტიკურ, ეკონომიკურ თუ კულტურულ პოლიტიკაზე ახდენს ზეგავლენას როგორც ცენტრალურ, ასევე ადგილობრივ დონეზე. ადგილობრივი თვითმმართველობა ეს არის საქართველოს მოქალაქეთა უფლება და შესაძლებლობა ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების მეშვეობით საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად მოაწესრიგონ და მართონ ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხები საკუთარი პასუხისმგებლობით და ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესების შესაბამისად. ასეა განმარტებული საქართველოს ორგანულ კანონში ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ თვითმმართველობა. მოქალაქეებისათვის კანონის ცოდნა სავალდებულო არაა, თუმცა რამდენად აქვთ მათ გათვითცნობიერებული საკუთარი როლი და პასუხისმგებლობა ქალაქის მართვაში. მონაწილეობენ თუ არა ისინი ადგილობრივი საკითხების გადაჭრაში, როგორია მათი ჩართულობის დონე. სწორედ ამ კითხვებზე პასუხი განსაზღვრავს თვითმმართველობის განვითარების მაჩვენებელს. რა თქმა უნდა, თვითმმართველობაში მოქალაქეთა ჩართულობა თვითმმართველობის განვითარების ხარისხის მაჩვენებელია. იდეალურად შეიძლება ჩაითვალოს თვითმმართველობა, სადაც მოქალაქეები ქვემოდან ზემოთ იღებენ გადაწყვეტილებას და თვითმმართველობაში აქტიურად მონაწილეობენ, გადაწყვეტილებების მიღებაში არიან აქტიურად ჩართულები. ეს შეიძლება ჩაითვალოს, რომ იდეალური მოდელი არის. თუმცა, რაც შეეხება საქართველოს მდგომარეობას, უნდა ითქვას, რომ საქართველოში თვითმმართველობის ისტორია არც თუ ისე ხანგრძლივ პერიოდზე შეიძლება გაითვალოს და ჩვენ ჯერ კიდევ განვითარების საწყის ეტაპზე ვიმყოფებით. ამიტომაც გასათვალისწინებელია ბევრი ფაქტორი, მათ შორის ის, რომ მაინც საქართველოს პოსტსაბჭოთა ქვეყანა არის და გარკვეულწილად მენტალობაზეც ახდენს გავლენას, დაბალია სამოქალაქო პასუხისმგებლობა და სამოქალაქო განათლება, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ უნდა მივდიოდეთ ნაბიჯ-ნაბიჯ ამ იდეალური მოდელისაკენ და ისეთი მექანიზმების ამუშავება, რომელიც ხელს შეუწყობს სწორედ მოქალაქეთა ჩართულობას, არის ერთ-ერთი გამოსავალი. შეიძლება ითქვას, რომ ევროპამ ეს გაიარა და ჩვენთან გაცილებით უფრო რთულად არის ეს პროცესები. მაგრამ უნდა ითქვას, რომ ცდილობს საქართველოს გადადგას ეს ნაბიჯები და ბათუმი ერთ-ერთი მაგალითია. რთულია მოქალაქეთა ჩართულობის უზრუნველყოფა და ეს საქართველოსათვის გადასაჭრელ პრობლემას წარმოადგენს, თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ხშირ შემთხვევაში მოქალაქეებმა არ იციან, რომ ისინი არა მხოლოდ ვალდებულები არიან, მათ აქვთ უფლება მიიღონ მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღებაში და მართონ თავიანთი ქალაქი. მოქალაქისა და სახელმწიფოს ურთიერთმიმართება არის საზომი, რომელიც განსაზღვრავს სახელმწიფოს სამართლებრივ თუ არასამართლებრივ ბუნებას. თუმცა მეორე მხრივ, ის თუ რამდენად იცნობს და აცნობიერებს თავად მოქალაქე საკუთარ უფლებებსა და თავისუფლებებს განაპირობებს მოქალაქის მოთხოვნასა და შესაძლებლობას აკონტროლოს და შეაფასოს პოლიტიკური ლიდერების სამართლებრივი და ზნეობრივი დონე, პოლიტიკური რეჟიმი, სოციალურ-პოლიტიკური ქმედებები, ჰუმანიტარული საქმიანობის ხარისხი და ბოლოს მიიღოს მონაწილეობა თავისი ქალაქის მართვაში. თუ გაინტერესებს ქალაქთან დაკავშირებული საკითხები? თან კი არა, საერთოდ ყველაფერი მაინტერესებს, მაგრამ ასეთ იმაში არ მიმიღია არასოდეს მონაწილეობა და სკოლის თვითმმართველობაში კი? არა. არა, ნამდვილად არა. რა გადაწყვეტილებაზე გქონია თქვენი პოზიცია? და მერის არჩევანთან დაკავშირებით თვითმმართველობა უფრო მობილიზებული, მოწესრიგებული რო იყოს ქალაქის, არის სამეურნეო საორგანიზაციო საკითხები და რა თქმა უნდა გვაინტერესებს ყველა მოქალაქეს. ვიწრო წრეში კი ვლაპარაკობთ, მაგრამ აგები საინტერესებს. ბათუმისთვის აქტუალურ საკითხებში თუ ყოფილიყავთ ჩართული, იგივე ქალაქის მერის არჩევნები, ბიუჯეტის დაგეგმა და ასე შემდეგ. ასეთ რაღაცებში არის. რა თქმა უნდა, დაინტერესებული ვარ, მაგრამ ჯერჯერობით არ მიმიღია მასში მონაწილეობა არც ერთ საკრებულოს ხდომაზე, რადგან ჯერ მეორე კურსის სტუდენტი ვარ და ცოტა გამოცდილება მჭირდება სწავლის ხრივ, შემდეგ ცოტა შეხედულება
მოქალაქის რაობა სამ სხვადასხვა ჭრილში განიხილება: მოქალაქეობა, ანუ სამართლებრივი სტატუსი, უფლებები და პასუხისმგებლობები, ანუ რის გაკეთება შეუძლია ან არ შეუძლია მოქალაქეს. 2009 წლის 28 დეკემბერს ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ საქართველოს ორგანულ კანონს დაემატა სპეციალური თავი მოქალაქეთა მონაწილეობა თვითმმართველობის განხორციელებაში, რომელმაც მეტნაკლებად განსაზღვრა მოქალაქეთა უფლებები მონაწილეობა მიიღონ ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხების გადაწყვეტაში და გააკონტროლონ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების საქმიანობა. სამწუხაროდ თვითმმართველობის შესახებ ორგანულ კანონით გათვალისწინებული და სხვა ნორმატიული აქტებით გათვალისწინებული ჩართულობის მექანიზმები პრაქტიკაში ძალიან იშვიათად გამოიყენება. ამის მრავალი მიზეზი არსებობს. ძირითადი მიზეზი კი უმთავრესად არის ის, რომ თვითმმართველობა მზად არ არის ამ მექანიზმების ასამოქმედებლად და მეორე სამოქალაქო საზოგადოების პასუხისმგებლობის ნაკლები დონე არის და საზოგადოება პასიური არის ძირითადად თვითმმართველობაში მონაწილეობის მისაღებად. უნდა ითქვას, რომ მოქალაქეთა ჩართულობისა და მონაწილეობის გასაზომად 7 ძირითადი ინდიკატორი არსებობს. ესენია: მოხალისეობრივი მუშაობა ორგანიზაციებსა და ქსელებში, ღონისძიებების ორგანიზება და საქმიანობის წარმართვა თემსა და საზოგადოებისათვის, არჩევნებში მონაწილეობა, შემდეგი გახლავთ პოლიტიკურ საქმიანობაში მონაწილეობა, ინტერესის ჯგუფებში ჩართულობა, ასევე მშვიდობიან პროტესტებში მონაწილეობა და საჯარო დებატებში მონაწილეობის მიღება. მოქალაქეობრივი აქტივობა ადამიანის ბუნებიდან, მის თანამონაწილეობის სურვილიდან, მოთხოვნილებებსა და საჭიროებებიდან გამომდინარეობს. თავი ბათუმის ადგილობრივ თვითმმართველობას აქვს საკმაოდ დიდი გამოცდილება იმისა, რომ ხელოვნურად შეექმნა ესეთი მექანიზმები. კონკრეტულად კი გულისხმობ სამოქალაქო მრჩეველთა კომიტეტის შექმნის მექანიზმს, ამ მექანიზმის მოქალაქეთა ჩართულობის უზრუნველყოფას, რაც მე ვფიქრობ საკმაოდ კარგი მაგალითი არის იმისათვის, რომ ბათუმის თვითმმართველობას შესაძლებლობა მიეცეს გაუზიაროს ეს გამოცდილება სხვა თვითმმართველობებს. დემოკრატიულ საზოგადოებაში პოლიტიკური გადაწყვეტილებები არ არის ერთპიროვნული. იგი სხვადასხვა ჯგუფების თანამშრომლობისა და ურთიერთქმედების შედეგად მიიღება, ხოლო ხელისუფლება და პასუხისმგებლობა კი სამთავრობო და არასამთავრობო სექტორებს შორის ნაწილდება. ამგვარი მოდელი უფლებამოსილსა და პასუხისმგებელს ხდის არასამთავრობო სექტორს. აკონტროლოს ხელისუფლება და ხელი შეუწყოს კონკურენტუნარიან პოლიტიკურ გარემოს და საჯარო პოლიტიკას. 2010 წლის დასაწყისში ბათუმის თვითმმართველობასთან არსებული სამოქალაქო მრჩეველთა კომიტეტი შეიქმნა. კომიტეტი სულ 7 ადამიანისგან დაკომპლექტდა. მისი ძირითადი მიზანი მოქალაქეთა ჩართულობის, მათი გააქტიურების და ინფორმირების ხელშეწყობაა. იგი მესამე წელია ფუნქციონირებს და სათათბირო საკონსულტაციო საქმიანობას ეწევა. დიდი მნიშვნელობა აქვს მოქალაქეთა მონაწილეობას ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხების გადაჭრაში და სწორედ დროებითი მექანიზმების ამუშავება, რომელიც ამ პრობლემას მოაგვარებს, არის ძალიან საჭირო ადგილობრივი ხელისუფლებისათვის. თუმცა, თუ კი ჩვენ ვაპირებთ ასეთი მექანიზმების შექმნას, აუცილებელია გათვალისწინებული იყოს რამდენიმე ასპექტი და მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანია ეს არის თვითმმართველობის მზაობა და ნება შექმნას ესეთი მექანიზმი. ალბათ ვერ შეიქმნებოდა პოლიტიკური მზაობა არ ყოფილიყო, ვერ შეიქმნებოდა იმ ეტაპზე, თუმცა აუცილებლად მომავალში შეიქმნებოდა. მე როგორც მახსოვს, ცოტა მოგვიანებით შემდეგ კანონმდებლობითაც დარეგულირდა და დაევალათ ადგილობრივ თვითმმართველობებს შესაბამისად ამ ტიპის საბჭოების შექმნა. თუმცა ბათუმმა ამ ხრივ ყველას დაასწრო და ეგ იყო ალბათ ძალიან კარგი. და არა იმიტომ დაასწრო, რომ რაღაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაღაც ხელოვნური იყო ეს. უბრალოდ ამისი მზაობა არსებობდა პირველ რიგში ბუნებრივია სამოქალაქო სექტორში, ანუ საზოგადოებაში ზოგადად ფლიან და შემდეგ რა თქმა უნდა აგრარული თვითმმართველობის ხელმძღვანელობაში. კარგი არის ბუნებრივია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩემი აზრით თვითმმართველობაში მომუშავე ადამიანებმა უნდა გაითავისონ თავარი, რომ მათი ესე ვთქვათ სამსახური ეხება იმას, რომ თითოეულ თავის თანაქალაქელს აგრძნობინონ, რომ ისინი მონაწილეობენ გადაწყვეტილების მიღებაში, მაგრამ არა მხოლოდ აგრძნობინონ, რეალურად უნდა ჩართონ გადაწყვეტილების მიღებაში და მრჩეველთა საბჭო არის ერთი მთავარი საშუალება იმისი, როგორ უნდა ჩაერთოს მთელი ქალაქი, ესე რომ ვთქვათ, თვითმმართველობის მუშაობაში. არა მხოლოდ გამჭვირვალედ მუშაობაში, არამედ კონკრეტულად პროექტების შემუშავებაში, ბიუჯეტის დაეგბაში და ასე შემდეგ.
დემოკრატიული სახელმწიფოს პირობებში არსებობს მთავრობის ნება და მზაობა, ხელი შეუწყოს და უფლებამოსილი გახადოს მოქალაქე, ჩაერთოს ქვეყნის პოლიტიკური გადაწყვეტილებებისა და განხორციელების პროცესებში. იმ ხარისხით, რამდენადაც ეს ხელეწიფება მოქალაქეს, აქვს ამის მზაობა, აცნობიერებს ამის აუცილებლობას, ხედავს საკუთარ პიროვნულ და საზოგადოებრივ სარგებელს. შესაბამისად, სამოქალაქო ჩართულობის უზრუნველსაყოფად, ყოველივე ამასთან ერთად მნიშვნელოვანი გათვალისწინებული იყოს ადგილობრივი სპეციფიკაც და პრობლემებიც, რათა მოხდეს სწორი მოდელის და ფორმის შემუშავება. როგორც ამბობთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხელისუფლების მზაობას მოქალაქეთა ჩართულობის უზრუნველყოფის კუთხით. ამ შემთხვევაში პოზიტიურად შეგვიძლია მივიღოთ ბათუმის თვითმმართველობის მზაობა აღნიშნული მექანიზმის ასამუშავებლად, რაც აისახება მის თანხმდარ ნაბიჯებში მოქალაქეთა მრჩეველთა კომიტეტის შექმნას გულისხმობ. საინტერესო არის ამ მექანიზმის შექმნის დროს ყველა ეტაპი საჯარო იყოს. მნიშვნელოვანი არის ის, რომ სამართლებრივად იყოს მოგვარებული ის საკითხები, რომელიც შემდგომ კომიტეტის მუშაობას უზრუნველყოფს. ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება აღნიშნული მექანიზმის სამართლებრივ კუთხეს. ამ შემთხვევაში სამართლებრივ კუთხესთან ერთად უნდა მოხდეს მაქსიმალური, უნდა იყოს უზრუნველყოფილი მაქსიმალურად საჯაროობა აღნიშნული პროცესისა, რომელიც ჩვენ შემთხვევაში ერთიც და მეორეც მაქსიმალურად იქნა გათვალისწინებული. გულისხმობ იმას, რომ ყველა მოქმედ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთობრივად ხდებოდა სამუშაო შეხვედრების ჩატარება და პარალელურ რეჟიმში დებულებაზე მუშაობა. ასევე საინტერესო არის ის, რომ ჩვენ იმ პერიოდისთვის მოახერხეთ ის, რომ საკრებულო რეგლამენტში შეიტანა ცვლილება და უკვე კომიტეტის მიერ შემუშავებული რეკომენდაცია საკრებულოს დარგობრივი კომისიისთვის სავალდებულოდ განსახილველად ითვლებოდა. ეგ ერთგვარი სტიმული იყო როგორც კომიტეტში მომუშავე ჯგუფისთვის, ასევე სტიმული იყო ხელისუფლების მხრიდანაც, იმიტომ რომ ისინი უფრო მეტად იქნებოდნენ ჩართული აღნიშნულ მექანიზმის ამუშავების პროცესში. სამოქალაქო მრჩეველთა კომიტეტი უკვე სულ სხვა სახეცვლილებით, მაგრამ მესამე წელია ფუნქციონირებს და თუნდაც ის სახეცვლილება, რომ რა ფორმითაც ის დღეს ახორციელებს თავის საქმიანობას, საინტერესო არის და მისამებელია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ კომიტეტზე ზემოქმედება არ ხდება, კომიტეტი ვითარდება, ითვალისწინებს იმ ხარვეზებს, რომელიც მათი შეხედულებით აფერხებდა საქმიანობის სწორ წარმართვას და დღეს სახეცვლილი, მაგრამ საკმაოდ მოქმედი და კარგი მექანიზმი არის მოქალაქეთა ჩართულობისთვის თვითმმართველობაში. ანუ სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო შემდეგ გამოცდილება მიიღო თავის საქმიანობიდან გამომდინარე, პირველ რიგში ის, რომ აუცილებელი არის, რომ სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს დაკომპლექტება, ანუ წევრების შერჩევა იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე და მაქსიმალურად უნდა იყოს ამ პროცესში ჩართული საზოგადოება, ერთ-ერთი მხრივ საზოგადოება და მეორე მხრივ საკრებულო. მეორე კუთხით აუცილებელი არის, რომ საბჭოს ჰქონდეს პერმანენტული შეხვედრები მოსახლეობასთან და ამავე დროს ამ შეხვედრების შედეგები, ანუ რა სრულობა მიეცა შემდგომ ამისთვის ანგარიში უნდა ჩააბაროს მოსახლეობას და მესამე კომპონენტი რაც არის ბიუჯეტის დაგეგმარების პროცესში საბჭომა ნუ რაც წლების თქვა 2 წლის წინ თუ გინდა 1 წლის წინ მქონდა ესეთი გამოცდილება რომ ერთობოდ რაღაც ეს ბიუჯეტის პროექტი იყო შედგენილი და შემუშავებული და ეს ხდებოდა ძირითადად ნოემბრის თვეში როცა უკვე პროექტი უკვე დასამტკიცებლად შედიოდა საკრებულოში საბჭომ მიიღო გამოცდილება რომ ამ პროცესში უნდა ჩაერთოს აუცილებლად ახალი საბიუჯეტო წლის დაგეგმარების პროცესი დანვე, ანუ ეს იგულისხმება მიმდინარე წლის მარტის თვიდან, როცა უკვე თვითმმართველობა იწყებს ბიუჯეტზე მუშაობას, ამ პროცესში უნდა ჩაერთო ამ ეტაპიდან და უკვე ნოემბერში, როცა უკვე შედის საკრებულოში, შენ უნდა იყო ესე რომ ვთქვათ, გააზრებული უნდა ქონდეს და უნდა იცოდე, რაზე არის აქცენტი 2000 შემდგომი წლებში და ამ პროცესებში რამდენად არის ქალაქის თუ მოქალაქის აზრი გათვალისწინებული.
ბევრი პრობლემა არის და ერთადერთი გზა ეს არის, რომ საზოგადოება ჩაერთოს თვითონ მმართველობაში. ეს არის უკვე ზუსტად დარბაზები, ეს არის მრჩეველთა საბჭო, რომელიც ეხლა ამ პერიოდში ძალიან სუსტი არის, მაგრამ არის რაღაც ჩონჩხი შექმნილი პრინციპში ბოლო დროის განმავლობაში, რომელსაც ჭირდება ხორცის შესხმა და ჩემი ფუნქციასაც მე მაგაში ვხედავ, ვცდილობ ანალიზი გავაკეთო თუ რა მდგომარეობაში ვიმყოფებით ეხლა ამ წუთას, გაკეთეს ანალიზი, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას, რომ მაქსიმალურად ეს მოხდეს, მაგრამ ეს კომპლექსური სამუშაო არის, როგორც სახელმწიფო რესურსები ჩართული უნდა იყოს ამაში, ისევე არასამთავრობოები ჩართული უნდა იყოს, ის აქტიური მოქალაქეები, რომლებიც არიან ჩართული უნდა იყოს ამაში, უნდა შემუშავდეს ერთიანი კონცეფცია. ამ შემთხვევაში ჩვენ მივაღწევთ შედეგს. დღევანდელი ვითარება არის სავალალო, მინდა ვთქვა, ეს ჩანს მაგალითად ახლა ამ ბოლო დროს ჩვენ გვაქვს განხილვები ბიუჯეტის, მაგალითად თვითონ ამ ბიუჯეტში ჩანს თუ რამდენად სავალალო მდგომარეობა არის თვითონ მერიაში, რამდენად არ პასუხობს დღევანდელ გამოწვევებს, ქალაქის დღევანდელ გამოწვევებს თვითონ ბიუჯეტი. აქედან გამომდინარე, უმნიშვნელოვანესი იქნება ხალხის ჩართვა პრინციპში მმართველობაში, თვითმმართველობაში და იმ გადაწყვეტილების მიღებაში, რაც ავალია თვითმმართველობას. იმ დროისათვის ესეთი საკონსულტაციო ორგანოს შექმნა არ იყო მარტივი, მიუხედავად იმისა, რომ იყო მზაობა ბათუმის თვითმმართველობიდან. უნდა აღინიშნოს, რომ ეს იყო გრძელი მოლაპარაკებების და შეთანხმებების პროცესი, როდესაც ორივე მხარეს უწევდა, ანუ როგორც ჩვენ, ასევე თვითმმართველობას გარკვეული დათმობებზე წასვლა. ეს იყო ის, რაც გაკეთდა, იყო ჩვენი ურთიერთშეთანხმება და უნდა აღინიშნოს, რომ მთავარი ჩვენთვის იმ ეტაპისათვის იყო მიზნის მიღწევა, ანუ ესეთი საკონსულტაციო ორგანოს შექმნა. ამიტომაც ყოველთვის უნდა იყოს გათვალისწინებული, რომ ის რისი გაკეთებაც გვინდა, მიზანი უნდა იყოს სწორად განსაზღვრული და გარკვეული დათმობები, როგორც საკრებულოს მხრიდან, თვითმმართველობის მხრიდან, ასევე ჩვენი მხრიდანაც უნდა გაკეთდეს. დემოკრატიულ სახელმწიფოში მოქალაქეები და მოქალაქეთა ჯგუფები თავისუფლად გამოხატავენ საკუთარ ინტერესებს. ისინი მონაწილეობენ გადაწყვეტილების მიღებაში. ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციამ შეიმუშავა 10 პუნქტიანი რეკომენდაცია, რომელიც ერთგვარ სახელმძღვანელოს წარმოადგენს მთავრობებისთვის ღია და მრავალმხრივი პოლიტიკის შემუშავებისთვის, რაც ყველაზე ეფექტური ინსტრუმენტს წარმოადგენს ქვეყნის პოლიტიკის ეფექტურობისა და მთავრობის ანგარიშვალდებულებისათვის. ესენია მთავრობის მზაობა და ღიაობა, საზოგადოების მიერ ინფორმაციის მიღებისა და საკუთარი მოსაზრების გამოთქმის უფლების გარანტია, სიცხადე ანუ ინფორმაციის, მონაწილეობის და კონსულტაციების ამოცანები ან არსებული შეზღუდვები ნათლად უნდა იყოს გამოცხადებული პოლიტიკის დაგეგმვის საწყის ეტაპზე. დრო და ვადები, სამოქალაქო კონსულტაციები და აქტიური მონაწილეობა გარანტირებული უნდა იყოს პოლიტიკის შემუშავების ადრეულ ეტაპზე, რომ მოხდეს პოლიტიკური გადაწყვეტილებებისა და პრობლემების გადაწყვეტის ეფექტური მექანიზმების შემუშავება. ობიექტურობა, მთავრობის მიერ მოწოდებული ინფორმაცია ობიექტური, სრული და მისაწვდომი უნდა იყოს. ყველა მოქალაქეს თანაბრად უნდა მიენიჭოს შესაძლებლობა სრულიად გამოიყენოს ინფორმაციის მიღებისა და მონაწილეობის უფლება. რესურსები, აუცილებელია ადეკვატური ფინანსური, ადამიანური და ტექნიკურ-მატერიალური რესურსები იმისათვის, რომ საზოგადოების ინფორმირება, მოქალაქეთა კომპეტენტური კონსულტაციები და აქტიური ჩართულობა ეფექტური შედეგების მომტანი გახდეს. კოორდინაცია, ინიციატივები, რომლებიც საზოგადოების ინფორმირებას, მოქალაქეთა კონსულტაციებისა და მოსაზრებების მოსმენასა და გათვალისწინებას ისახავს მიზნად, კარგად უნდა იყოს კოორდინირებული სამთავრობოშორისო სტრუქტურებს შორის. ანგარიშვალდებულება, მთავრობის მოვალეობა გააცნობიეროს საკუთარი ანგარიშვალდებულება მოქალაქეების მიერ გაწეული კონსულტაციების, მოსაზრებების და შენიშვნების ასახვაზე პოლიტიკის წარმოების პროცესში. შეფასება, მთავრობები საჭიროებენ სპეციალურ ინსტრუმენტს, ინფორმაციასა და კვალიფიკაციას, რომ შეძლონ საკუთარი ეფექტურობის შეფასება საჯაროობის, კონსულტაციების წარმოებისა და მოქალაქეთა ჩართულობის კუთხით. აქტიური მოქალაქეობა. მთავრობებისათვის განსაკუთრებით სასარგებლოა აქტიური მოქალაქეების სიმრავლე და სამოქალაქო საზოგადოების დინამიურობა. ამიტომ მთავრობამ უნდა დაგეგმოს და განახორციელოს კონკრეტული აქტივობები, რომლებიც გააუმჯობესებს ინფორმაციის წვდომას, ცნობიერების ამაღლებას, საზოგადოების სამოქალაქო განათლებასა და უნარებს. კარგად გაცნობიერებულ მოქალაქეს მეტად შესწევს უნარი დაიცვას საკუთარი და სხვათა უფლებები. მხოლოდ გაცნობიერებულ მოქალაქეს შეუძლია საკუთარი წვლილი შეტანა სამოქალაქო და საზოგადოებრივ ცხოვრებაში.
მხოლოდ ის ახერხებს საკუთარი უფლებებისა და თავისუფლების იმგვარად დაცვას, რომ არ შეელახოს სხვისი და საკუთარი კეთილდღეობა, რომლებიც ზნეობრივ პრინციპებზე იქნება დაფუძნებული. მაღალი სამოქალაქო ცნობიერების, მოქალაქის ჩამოყალიბება თავისთავად არ ხდება. ამისათვის ინდივიდის, როგორც მოქალაქის აღზრდაა აუცილებელი. მოქალაქეობრივი აღზრდა დემოკრატიული პრინციპების, უნარ-ჩვევების და ღირებულებების შესწავლით, უფლებებისა და მოვალეობის შესახებ ცნობიერების ამაღლების, პასუხისმგებლობის გზნობის განვითარების გზით არის შესაძლებელი. სამოქალაქო განათლების მთავარი მიზანი კი მოქალაქის სულიერი, მორალური, სოციალური და კულტურული თვითშეგნების ამაღლებაა. როგორც ზემოთ აღნიშნეთ, მოქალაქეთა ჩართულობის რამოდენიმე მექანიზმი არსებობს, მაგრამ იმისათვის, რომ ეს მექანიზმები სწორად იქნეს გამოყენებული და საჭირო დროს იქნეს გამოყენებული, ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება როგორც თვითმმართველობის, ასევე ზოგადად სამოქალაქო სექტორის არაფორმალური განათლების ფორმებსა და მეთოდებს. ამ მხრივ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება იმას, რომ არაფორმალური განათლების ღონისძიებები იყოს პერმანენტულ ხასიათს ატარებდეს, ასევე იყოს ის სხვადასხვა ფორმით განხორციელებული, მე გულისხმობ როგორც ტრენინგ სემინარებს, ასევე გულისხმობ დებატების მოწყობას, სხვადასხვა ფილმების ჩვენებას და ასე შემდეგ. იგივე ტელეგადაცემები და ბევრი სხვა მეთოდი, რომლითაც შესაძლებელი არის მოქალაქეთა თუ თვითმმართველობის ცნობიერების გაზრდა კონკრეტულად მექანიზმების განხორციელების პროცესში. არაფორმალური განათლების მიღება, როგორც თვითმმართველობის, ასევე სამოქალაქო საზოგადოებისთვის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იმისათვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა თვითმმართველობაში, თუმცა აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ერთ-ერთი დადებითი მხარე ასეთი ნაბიჯების გადადგმისას ეს არის ევროპული ქვეყნების გამოცდილების გაზიარება. ამ შემთხვევაში ბათუმის თვითმმართველობაში ჩვენ გვქონდა ესეთი შესაძლებლობა და თეორიულ ცოდნასთან ერთად თუკი თვითმმართველობის წევრები ან უბრალოდ მოქალაქეები გაეცნობიან როგორ ხდება ეს ევროპაში და უშუალოდ მონაწილეობას მიიღებენ ამ პროცესებში და თვითონ დააკვირდებიან, გაცილებით მეტ ეფექტს მოიტანს უკვე შემდგომში ასეთი პროცესების ადგილზე განხორციელებაში. 13 ოქტომბრიდან 20 ოქტომბრამდე ბათუმის საკრებულოსგან, მრჩეველთა საბჭოსგან და არასამთავრობო ორგანიზაცია პროგრესისგან დაკომპლექტებული დელეგაცია სამუშაო ვიზიტით ჩეხეთის დედაქალაქ პრაღაში იმყოფებოდა. ეს იყო სასწავლო ვიზიტი ერთგვარი გამოცდილების გაზიარების კუთხით, რომელიც, რა თქმა უნდა, პროექტის ფარგლებში განხორციელდა. პროექტი მიმდინარეობს მესამე წელიწადია, რომ ჩვენი ორგანიზაცია პროგრესი ამას ახორციელებს ჩეხეთის კარიტასთან ერთად და ფინანსურ მხარდაჭერას უწევს ჩეხეთის რესპუბლიკის საგარეო საქმეთა სამინისტრო. ეს ვიზიტი სწორედ მისი დაფინანსებული იყო, მისი მოწვევით ვიმყოფებოდით, შედგა რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ოფიციალური შეხვედრა. ვიზიტი, რომელიც ჩეხეთის რესპუბლიკის თვითმმართველობის გამოცდილებისა და სამართლებრივი ბაზის გაცნობას ითვალისწინებდა, ქალაქის თვითმმართველობისთვის საინტერესო სიახლეების მომტანი აღმოჩნდა. ბევრი საინტერესო რამე აღმოაჩინეთ, ინიციატივები აღმოაჩინეთ, რომელიც ჩვენი თვითმმართველობისთვის ძალიან საინტერესო იქნება და დანერგისთვისაც ალბათ ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ადგილობრივი თვითმმართველობისთვის. ეცეთ რომ ამასთან ერთად კიდე ერთი სიძნელე ისიც არის, რომ გამოდენიმე დღეში ალბათ ერთი თვის ვადაში საქართველოს პარლამენტი მიიღებს თვითმმართველობის შესახებ ახალ კანონ პროექტს და აქედან გამომდინარე შეიძლება კიდევ უფრო დახვეწილი ვარიანტი მივიღოთ. ვიზიტი საინტერესო აღმოჩნდა სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს წევრებისთვისაც. საბჭოს ალექსანდრე თევზაძე და გელა ძნელაძე წარმოადგენდნენ. ალექსანდრე თევზაძის განცხადებით, ევროპული თვითმმართველობის მუშაობაში საინტერესო დეტალები შეიმჩნევა. სიახლე უფრო დეტალებში იყო, იმიტომ რომ პრინციპში წარმოდგენა საერთოდ თუ როგორ იმართება ახლა ევროპული წყობის სახელმწიფოები, ისე თუ ასე გვაქვს ყველას ჩვენთაგანს. სიახლე იყო თუ რა დეტალებისგან შედგება და რა მექანიზმებისგან შედგება, ესეთი ბევრი იყო. მიზანიც ეგ იყო, რომ უფრო მკვეთრი გამოცდილებიდან გამომდინარე, უფრო მკვეთრი ნაბიჯები გადაგვედგა ჩვენ უკვე სამოქალაქო სექტორში მუშაობაში. ეს გამოიწვევს იმას, რომ მკვეთრად დავინახეთ ჩვენ თუ რამდენად დიდად მნიშვნელოვანი არის სამოქალაქო სექტორის ჩართვა მმართველობაში. ჩეხეთის თვითმმართველობის მოდელის გაზიარების უპირატესობაზე საუბრობს ბათუმის მერიის წარმომადგენელი. მისი თქმით, ევროპული ქალაქების თვითმმართველობის ისტორია ბათუმისთვის ორმაგად საინტერესოა, რადგან დაგროვებული გამოცდილების გაზიარება მოკლე პერიოდში ხდება.
ჩვენთვის მნიშვნელოვანია განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ევროპული ქალაქების გამოცდილება. ჩვენ ვიცით, რომ ჩეხეთი პრაღამ გაიარა გამოცდილების განვითარების ის გზა, რომელსაც ჩვენ ეხლა გავდივართ და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ამ გამოცდილების გაზიარება. ჩვენ შეგვიძლია რომ შემცირებულ ვადებში მოვახერხოთ იმ გზის გავლა, რაც უკვე გავლილია, აპრობირებულია და შედეგი მიღწეულია. ბათუმის დელეგაცია ქალაქ ოლმოუთში ქალაქის ვიცემერსად შეხვდა. შეხვედრაზე განხილული იყო ორი ქალაქის ტურისტული პოტენციალი, სამომავლო ურთიერთთანამშრომლობა და ბათუმელი ახალგაზრდების მოზიდვა უმაღლესი განათლების მისაღებად ერთ-ერთ უძველეს ევროპულ უნივერსიტეტში. იმისათვის, რომ სხვადასხვა სეგმენტის ჩართულობა იქნეს უზრუნველყოფილი თვითმმართველობაში, აუცილებელი არის წამახალისებელი და მასტიბულირებელი ღონისძიებების განხორციელება. მაგალითისთვის შემიძლია მოვიყვანო ახალგაზრდების ჩართვის კუთხით ძალიან კარგი მექანიზმები არის ფოტოკონკურსები, რომელიც შინაარსობრივად დატვირთული იქნება თვითმმართველობის თემატიკით, ასევე ფლეშმობი, რომლის დაინტერესებაც უფრო დაბალ ასაკში საჯარო სკოლებში არსებობს. საინტერესო არის ასევე სტუდენტებისათვის სტაჟირების სხვადასხვა პროგრამები, რომელიც საშუალებას აძლევს სტუდენტს თვითმმართველობას სულ სხვა თვალით, ესე რომ ვთქვათ, შიგნიდან შეხედოს და გაანალიზოს ის თუ როგორ ხდება ამა თუ იმ საკითხის მიღება და განხილვა. მოქმედი კანონმდებლობით ახალგაზრდად შეიძლება მივიჩნიოთ ნებისმიერი მოქალაქე 18-დან 26 წლის ჩათვლით. ეს კი მნიშვნელოვანი პერიოდია, რომლის დროსაც ხდება ბიოლოგიური და ფსიქოლოგიური მომწიფება და ასევე საზოგადოებაში ინდივიდუალური ინტეგრირება. ამ დროის განმავლობაში ახალგაზრდები ცდილობენ თანმიმდევრულად განავითარონ საკუთარი უნარები და შესაძლებლობები, რათა თავისუფლად წარმოაჩინონ საკუთარი როლი სოციალური საქმიანობების ნებისმიერ სფეროში. როგორც წესი, ეს პროცესი გრძელდება მანამ, სანამ ისინი მიაღწევენ განვითარების გარკვეულ დონეს, პასუხისმგებლობასა და დამოუკიდებლობას. ახალგაზრდების თანამონაწილეობა ეს არის მათი მონაწილეობა ნებისმიერ აქტივობაში. იგი მოითხოვს მათ ჩართულობას როგორც დაგეგმვის დროს გადაწყვეტილებების მიღებაში, პროგრამების იმპლემენტაციისა და მონიტორინგის აქტივობებში და არა მხოლოდ ფორმალურ დონეზე. თუ ჩვენ საუბრობთ მოქალაქეთა ჩართულობაზე და მათ მონაწილეობაზე ადგილობრივი დონის გადაწყვეტილებების მიღებაში, აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ახალგაზრდებზეც, როგორც ქვეყნის მომავალზე და არ უნდა იყოს გამიჯნული. პირიქით, რაც შეიძლება მეტად უნდა იყვნენ ახალგაზრდები ჩართულები ამ პროცესებში და მიმართულება სწორედ აქეთკენაც უნდა იყოს, ვექტორი აქეთკენაც უნდა იყოს მიმართული, რომ ჩვენ ვიმუშაოთ მათ ჩართულობის უზრუნველყოფაზე. საერთოდ კვლევის შედეგად იყო დადგენილი, ჩვენ თვითონ ვატარებით ამ კვლევას, რომ ახალგაზრდები არ იცნობენ რა არის თვითმმართველობა და მათი სამოქალაქო განათლება და ზოგადად ძალიან პასიურები არიან იმისათვის, რომ მონაწილეობა მიიღონ ესეთ პროცესებში. ამიტომაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის, რომ მიმდინარეობდეს მუშაობა ამ ხრივაც, მოხდეს მათი როგორც სამოქალაქო განათლების გაძლიერება, ასევე მათი ჩართულობის უზრუნველყოფა, რასაც პრინციპში დადებითი შედეგი მოაქვს ყოველთვის. განსაკუთრებით წარმატებული მიგნება იყო ახალგაზრდების სტაჟირება ბათუმის თვითმმართველობაში. რა თქმა უნდა, ეს სტაჟირება არ გულისხმობდა თავის შინაარსში ამ სიტყვის მნიშვნელობას. ბავშვები იღებდნენ, ახალგაზრდები იღებდნენ არაფორმალურ განათლებას თვითმმართველობის შესახებ და ისინი უშუალოდ იყვნენ ჩართულები ყველა პროცესებში, ყველა დონეზე, დაწყებული საკრებულოდან დამთავრებული გამგეობებით. ეს იყო მათთვის ძალიან საინტერესო და სახალისო. ამიტომაც ესეთი წამახალისებელი მექანიზმები უფრო მეტად მიმზიდველი იყო მათთვის. გარდა ამისა, ჩადებული იყო ამ სტაჟირებაში კონკურსი, რომელიც ერთგვარად სტიმულს აძლევდა მათ მონაწილეობა მიეღოთ არა მარტო კონკურსში, არამედ უბრალოდ სტაჟირებაშიც კი. ესეც საკონკურსო პრინციპით ხდებოდა მათი შერჩევა და ის, რომ ამ პროცესებზე ჩვენ ამ პროცესებს მუდმივად ვაშუქებდით და საზოგადოებისათვის ინფორმაციას ვაწოდებდით, როგორც ტელევიზიის, ასევე სხვა საშუალებებით
რომელიც ყველაზე მეტად პოპულარულია ახალგაზრდებში, იქნება ეს სოციალური ქსელები თუ ვებგვერდი. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ზოგადად PR ტექნოლოგიების გამოყენებას დიდი მნიშვნელობა ენიჭება, თუ კი ჩვენ ვსაუბრობთ მოქალაქეთა ჩართულობის ხელშეწყობაზე. დღევანდელ რეალობაში ძალიან დიდი როლი უკავია PR ტექნოლოგიებს, მედია საშუალებას და ფორმებს თუ რა ფორმით უნდა იქნეს ესა თუ ის მოვლენა გაშუქებული, რა ფორმით უნდა იყოს ინფორმაცია მიწოდებული სამოქალაქო საზოგადოებისთვის და ეს ყველაფერი უნდა იყოს ერთი ტექნოლოგიის ნაწილი, რომელიც გარკვეულ მიმართულებაზე იქნება აგებული. ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ასევე მიწოდების ფორმებს, ამა თუ იმ ინფორმაციის მიწოდების ფორმას, თუ კი ის სტატიური არის მოსახლეობა ამ შემთხვევაში ნაკლებ ინტერესს გამოხატავს და ძნელად აღიქვამს ინფორმაციას. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვცდილობდით, რომ მაქსიმალურად სანახაობრივი ყოფილიყო ის თემები, რომლის მიწოდებაც გვინდოდა საზოგადოებისთვის. კონკრეტულად შემიძლია გავიხსენო პროექტის პრეზენტაციის პერიოდი, როცა ჩვენ ძირითადი აქცენტი იყო სწორედ მიმართული იმითკენ, რომ მაქსიმალურად მეტი ადამიანი ყოფილიყო აღნიშნულ პროექტში ჩართული. ამ მიზნით ჩვენ პრეზენტაციაზე მოვუწიეთ საზოგადოების ნაწილი და დავდგით ეგეთი პერფორმანსი, სადაც მანეკენებს თანამედროვე ტანსაცმელი ეცვათ, ოღონდ გაზეთებიდან შეკერილი. რითი ჩვენ გვინდოდა იმის თქმა, რომ თუ კი ადამიანი შეიძლება თანამედროვედ ეცვას, კარგად გამოიყურებოდეს, იცნობოდეს ინფორმაციას, მაგრამ თუ კი ის არ იქნება თვითმმართველობაში ჩართული, მაშინ ის მანეკენივით უმოძრაო იქნება. და ის ვერ განვითარდება და შესაბამისად თვითმმართველობაც ვერ განვითარდება. 1491 წელს ალდუს მანუციუსის მიერ ვენეციაში გამოცემულ არისტოტელეს ნაშრომთა სრულ კრებულში ვკითხულობთ ძველი საბერძნეთის ფილოსოფოსისა და მეცნიერის არისტოტელეს სიტყვებს. ყველა მოქალაქემ თავიანთი მიზანსწრაფულობა შეძლების დაგვარად უნდა მიმართონ იქეთკენ, რომ იყვნენ ქმედითუნარიანი, მართონ საკუთარი სახელმწიფო. განვითარებული ადგილობრივი თვითმმართველობა ძლიერი სახელმწიფოს ფუნდამენტალურ საფუძველს წარმოადგენს, რაც მოქალაქეთა კეთილდღეობისა და მათი ინტერესების გათვალისწინების მთავარი ინდიკატორია. ეს უკანასკნელი კი არ მიიღწევა თვითმმართველობაში მისი უმთავრესი კომპონენტის, მოქალაქის ჩართულობის გარეშე, რადგან სახელმწიფო სამოქალაქო საზოგადოების უმთავრესი ინსტიტუტია, რომელიც განკუთვნილია წესრიგისა და ადამიანების ორგანიზებული ცხოვრების უზრუნველყოფისათვის.